Ցիգնեբի Լևան Բերձյանի շուտաներդդ Մոգեսալմեբի ծիրփասը մեգոբրեբով ես գախլատ պոդկասթի Ցիգնեբի ռադիո თავისუფლების պոդկասթի Ցիգնեբի რომელსაც აქვს რუბრიკები და ჩვენთან დღეს მოქმედებს რუბრიკა ქართული ბოლო ხანებში ჩვენ საუბრობთ ჩვენს მთაწმინდელებზე იმ ადამიანებზე რომლებიც მთაწმინდის ასე საზოგადო მოღვაწეთა პანთეონში არიან დაკრძალულები და დღეს ვისაუბრებთ დიდ მთაწმინდელზე ბოლო ხანების ერთ-ერთ დიდ დანაკარგზე 21-ე საუკუნეში ვინც დაიკრძალა იმ ადგან ეს გახლავთ მუხრან ივანესძე მაჭავარიანი მუხრან მაჭავარიანი ქართველი პოეტი დაბადებული არგვეთში და ვინაიდან ერთმანეთის მახლობლად ორი არგვეთია ბარემ ხაზს გაუსვამრო ესა ის არგვეთი რომელიც დღეს არის საჩხერის მუნიციპალიტეტში და არა ზესტაფონის 12 აპრილს არის დაბადებული ხოლო მოიხსენებათ 2010 წელს გარდაიცვალა სულახვახანიყო და მით უმეტეს რომ გარდაცვალების გარემოებები იყო უაღრესად პოეტური მოკდა როგორც პოეტი ტრიბუნი მუხრან მაჭავარიანი იყო უაღრესად თამამი ქართველი პოეტი საბჭოთა სოციალისტურ რესპუბლიკაში საქართველოს საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკა ისევე იყო მდიდარი პოეტებით როგორც მანამდე და როგორც შემდეგ მაგრამ ამ პოეტებში ძალიან ჭარბობდა ახალთაობაში ჭარბობდა პატრიოტული ლირიკა პატრიოტული ლექსები და მუხრან მაჭავარიანი არა მარტო პატრიოტი პოეტი იყო არამედ ეს იყო პოეტი ტრიბუნი რომელიც თავის ლექსებს ხშირად კითხულობდა ხოლმე საჯაროდ და ეს იყო მოვლენა იმ პერიოდის საქართველოს ერთ-ერთი მოვლენა იყო აი მე მაგალითად შემიძლია ერთი ასეთი შემთხვევა გავიხსენო გავცელდა ხმა რომ მუხრან მაჭავარიანი გამოვა სტუდენტების წინაშე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში თავდაპირველად განზრახული იყო რომელიმე დიდი აუდიტორია მაგრამ როცა გაირკვა რომ ეს წარმოუდგენელი არის რომ დაიტიო სამდენი ხალხი დაინტერესებული ადამიანები მერე გადაწყდა უნივერსიტეტის კლუბი ეს საკმაოდ მოდილი გახლავთ ახლა შედარება არ არის რომელიმე აუდიტორიასთან და კლუბი იყო სავსე გაცილებით მეტი ხალხი იდგა ფეხზე ვიდრე იჯდა და სცენაზეც ხალხი იყო და ყველა იდგა და გამოდიოდა მუხრან მაჭავარიანი და გრიალებდა ტაში და ისე გრიალებდა ტაში რომ უკვე აღარავინ არაჩერებდა ტაშის სცემას და ტაშის სცემის ფონზე მიმდინარეობდა ძველი და ახალი ლექსების კითხვა რაღაც მომენტში და მუხრანი ძალიან ხმამაღლა მიკროფონით საძილი ხმას და ძალიან ხმამაღლა კითხულობდა და აღთვანებას საზღვარი არ ჰქონდა ეს იყო მისი პატრიოტული ლირიკა ბუნებრივი და მოულოდნელად მან ორივე ხელი ასწია და ეხლაც მახსოვს ეს ხელები აწეული მიკროფონიანი ხელი და თავისუფალი ხელი აწეული და ითხოვა სიჩუმე და ჩამოდგა ეს სიჩუმე სიჩუმე იყო ძალიან ნერვიული დაძაბული მე ვიტყოდი რაღაცით სავსე ცოტა სიწმინდე ახლა მე წარმომიდგენია რა ხდებოდა ძველ საბერძნეთში აედების შეჯიბრებისას ან როდესაც პოეტები ხომეროს კითხულობდნენ და ჟიური აფასებდა და სხვა რაღაც ასეთი ძველებული ძალიან ანტიკური სიჩუმე ჩამოწვა და მუხრან მაჭავარიანმა თქვა მე ხომ ვიცი თქვენ რას უკრავთ ტაშს თქვენ მე არ მიკრავთ ტაშს თქვენ ვიცი რასაც უკრავთ ტაშს ეს სიტყვებით დაიფარა ტაშით და ის ასაც მუხრან მაჭავარიანი ამბობდა სულიად გასაგები იყო მაგრამ მაშინაც ვიცოდი და ახლაც ვიცი რომ ის ცდებოდა არ უკრავდნენ მარტო საქართველოს მარტო საქართველოს დამოუკიდებლობას მარტო თავისუფლებას არ უკრავდნენ ტაშს უკრავდნენ პოეტ მუხრან მაჭავარიანს რომელიც ამ საქართველოს დამოუკიდებლობის იდეას თავისუფლების იდეას გულწრფელად ემსახურებოდა და მე ვიტყოდი უშიშრად ემსახურებოდა.
დარბაზი სხვათა შორის სავსე იყო ხალხით, არა მარტო ისინი იყვნენ, ვინც ტაშს უკრავდნენ, რომელიც ტაშს არ უკრავდნენ არაფერზე. Და ეს ძალიან სასაცილო იყო, იმიტომ რომ ილუსტრაციის ასეთი მაგალითები მათთვის ეტყობა მოულოდნელი იყო. Და რისთვის უნდა დაეკრათ ტაში? ახლა ტაში რომ დაეკრათ იმისთვის, რომ როცა ითქმებოდა ისეთი სიტყვები, საიდან გამომდინარეობს, რომ საქართველო რომ არ არის თავისუფალი, ეს ყველას ის ჩვენი საერთო სირცხვილია, და რომ კი არ არის ეს მოხალისეების ბრძოლა, არამედ ეს აუცილებელი ბრძოლა ყველასი, ეს არის ისე იგი ბელუმ ომნიუმ, საყოველთაო ომი, მართალია არა კონტრა ომნეს, არამედ კონტრა რუსია. Ძალიან სერიოზულად ვიღაცები ვერ ბედავდნენ ტაშის დაკვრას და აი უბრალოდ ანგარიშგვაბარებდნენ, რომ ხომ იცი ჩვენ საიდანაც ვართ. რა თქმა უნდა, მუხრან მაჭავარიანს ამ საღამოსთვისაც შეხვდებოდა რაღაცა წინააღმდეგობა, ვიღაც არამეს ეტყოდა. ის მაგ მომენტისთვის ძალიან პატარა თანამდებობაზე იყო, ჟურნალ დილას ხელმძღვანელობდა. მაგრამ ყველა ვიცოდით, რომ ის არ არის ჟურნალ დილის რედაქტორი, ის უფრო არის ქართველი პოეტი მუხრან მაჭავარიანი, რომელიც წერს პატრიოტულ ლირიკას და რომლის რამდენიმე ლექსი ხელიდან ხელში გადადიოდა გადაწერილი. მაშინ არ იყო, ჯერ კიდე არ იყო ასკადამღები მანქანები, ჯერ კიდევ არ იყო, ასე ვთქვათ, ბევრი რამ არ იყო, ჯერ არც პრინტერები და სხვა, მაგრამ აი დადიოდა ნაკუც კი არა, გაუმარჯოს მთლიანად და ასე შემდეგ. მუხრან მაჭავარიანის პოეზია ხალხში დადიოდა. Da, ეს პოეზია რა თქმა უნდა იმ ხასიათისა იყო, რომ ვერ გამოაქვეყნებდა ვერც ერთი ქართული ჟურნალი ან გამოცემა. პირველ ლექსებს სხვათა შორის მან გამოაქვეყნა იქვე უნივერსიტეტში, ლიტერატურული წრე არსებობდა უნივერსიტეტში, მოიხსენებდა ძალიან სახელგანთქმული, რომელიც სხვა რო არაფერი, მუხრან მაჭავარიანის ამჟამინდელი მეზობლის მთაწმინდაზე მისი საფლავი ნოდარ დუმბაძის საფლავის გვერდითა. აი იმ ნოდარ დუმბაძის შემოქმედებაში ეს პირველი სხივი ალმანახი ყოველწლიური და უნივერსიტეტის ლიტერატურული წრე შესანიშნავად არის აღწერილი. პირველი წიგნი ძალიან მალე გამოაქვეყნა, აი პირველი ლექსის გამოქვეყნები და 52 წელს პირველი წიგნი გამოაქვეყნა 1955 წელს, ხოლო კიდევ 3 წლის შემდეგ ერთბაშად ორი კრებული გამოვიდა: წითელი მზე და მწვანე ბალახი, სიჩუმე უშენოდ. წითელი მზე და მწვანე ბალახი იყო პირველი კრებული, რომელიც მე მქონდა მუხრან მაჭავარიანისა. სიჩუმე უშენოდ სხვათა შორის მაშინვე ძალიან სწრაფად რუსულად თარგმნა იმ დროის დიდმა და მნიშვნელოვანმა პოეტმა ევგენი ევტუშენკომ. ამ კრებულისათვის 1959 წელს მაჭავარიანს ახალგაზრდობისა და სტუდენტთა მეშვიდე მსოფლიო ფესტივალის ლაურეატის წოდება მიენიჭა და მან ეს დრო იქ გაატარა სწორედ მოსკოვში მაგ ფესტივალზე. ძალიან ადრე დაიწყო შრომა, იყო ცისკლის პოეზიის განყოფილების გამგე 1977-63 წლებში. მერე იყო პიონერის ჟურნალი, იყო ასეთი რედაქტორი 1973-1980-ში. მერე დაწინაურდა, მე ვფიქრობ, იმიტომ რომ პიონერი ისეთი მაგარი ჟურნალი არასდროს საყოფილა, როგორც იყო ჟურნალი დივა. აქ იყო მთავარ რედაქტორად 1977-1982 წლებში, ფაქტობრივად ძალიან დიდი დრო. და ეს იყო საბავშვო ჟურნალი, სავსე ქართული სინამდვილით, ქართული პატრიოტიზმით, ქართული მომავლით, ქართული იმედებით, და ძალიან ძალიან დიდი როლი შეასრულა ამ თვალსაზრისით. მე იყო ალმანახის საუნჯის მთავარი რედაქტორი, მე იყო მწერალთა კავშირის თავმჯდომარე. ეს იყო სწორედ იმ წლებში, როდესაც საქართველო იბრძოდა და იპოვებდა და მოიპოვა დამოუკიდებლობა. იგი სარგებლობდა როგორც მაშინდელი ხელისუფლების სიმპათიებით, ისე მომდევნო ხელისუფლების სიმპათიით.
განსაკუთრებით ახლა ყველა სახსოვს ალბათ საუბარი მასთან, რომელიც ჰქონდა მიხეილ სააკაშვილს, რომელმაც ერთი ორი ციტატაც კი მოიყვანა. Ცოტა ავტორი ძალიან კეთილად მოექცა, არასოდეს არაფერი არ შეუსწორა და არ უკარნახა, არამედ ღიმილით უყურებდა, იმიტომ რომ მას სიამოვნებდა საქართველოს დამოუკიდებლობისთვის მებრძოლ ამ პრეზიდენტთან კონტაქტიც. Ну, სხვადასხვა დროს იყო პარლამენტის წევრი, მანამდე უზენაეს საბჭოს წევრი, სერიოზულად იყო ჩართული საქმეებში, მაგრამ უპირველეს ყოვლისა ყოველთვის იყო პოეტი და ყოველთვის იყო პოეტი ტრიბუნის ტიპაჟი, ასე ვთქვათ, ეს იყო კაცი, რომელსაც უყვარდა თავისი ლექსები წაკითხვა, მას ჰქონდა ასეთი ლექსები, მისი ლექსები იყო საჯაროდ წასაკითხი. მე მაგალითად, როდესაც ძალიან ინტიმური პოეზია, ყოველთვის ვარ მომხრე, რომ ავტორმა ჩაწეროს და აი გვაქვს, თქვათ, გალაკტიონის ჩაწერები გვაქვს, გვაქვს მაგალითად მირაბოს ხიდი, გვაქვს აპოლინერის ჩაწერები, ამის მომხრე ყოველთვის ვარ, მაგრამ ძნელად წარმომიდგენია, რომ ეს იყოს პოეტი ტრიბუნის სათქმელი ლექსები. ანუ ძალიან სათუთი ლექსი სიყვარულზე დიდ აუდიტორიას ვერ აიტანს. სამაგიეროდ მუხრან მაჭავარიანის ზუსტად ისეთ ლექსებს წერდა, რომელსაც ჭირდებოდა დიდი აუდიტორია. ეს არის ფაქტობრივად არის პოეზიის ძველი, ძველთაძველი დანიშნულება. მე ახლა ყველას მინდა შევახსენო, რომ ძველ საბერძნეთში იყო ასეთი ჟანრი, ერქვა მას ელეგია. ელეგიას რო იტყვის სიტყვას, ყველას გონია, რომ იცის მისი მნიშვნელობა, მაგრამ უნდა გული გაგიტეხოთ ან გაგაწმინოთ, უნდა რომ ელეგიის მნიშვნელობა ფაქტობრივად ბევრმა არ იცის, იმიტომ რომ ელეგია არ იყო სევდიანი ლექსი და საერთოდ არაფერი არ აქვს საერთო ელეგიას დღევანდელ ელეგიასთან, ძველ ბერძნულ ელეგიას. ელეგია იყო საბრძოლო მოწოდების სიმღერა. აი მაგალითად ასეთი, როდემდე უნდა იყოთ ასე დაყრილები და როგორ უნდა შეეგუოთ იმას, რომ მტერი თავს დაგვესხა და ასე შემდეგ. აი ასეთი პოეზია იყო ელეგია. მუხრან მაჭავარიანის პოეზია უპირველეს ყოვლისა იყო ამ ხასიათით. ის ძალიან გავდა საბრძოლო მოწოდებებს. თუ იქ იყო სევდა, ეს იყო სევდა თავისუფლების დაკარგვის გამო. ეს იყო სევდა დღევანდელი, ანუ იმ დღევანდელი მდგომარეობის გამო. ეს იყო სევდა საქართველოს გადაგვარების გამო, მაგრამ ყოველთვის ყველგან იყო საბრძოლო ტონი, საბრძოლო მისწრაფება და საბრძოლო მოწოდება. ისეთ მე არ ვიცი, როდის და რამდენჯერ იყო დაკითხული მუხრან მაჭავარიანი უშიშროების მიერ. მე უბრალოდ გძნობ, რომ ეს არ იქნებოდა პატარა რიცხვი, ეს დიდი რიცხვი იქნებოდა, იმიტომ ყველა კრებულის დაბეჭდვას ახლდა სკანდალი, ყველა კრებულიდან არის ერთი ორი ლექსი ამოგდებული და ყველა კრებულში არის ერთი ორი ისეთი გაპარებული, რაც მიანიშნებს იმაზე, რა უგემოვნო და რა ბრიყვი ხალხი მუშაობდა ჩვენს უშიშროებაში. ასევე იმაზეც მიუთითებს, რომ არც უშიშროების და არც პარტიის რიგები არ იყო მთლიანად დაცლილი ქართველი პატრიოტებისაგან. ეს განსაკუთრებული ამბავია, მე შემიძლია დავადასტურო, რომ იმ ადამიანმაც კი, რომელმაც საქართველოში ყველა დახვრეტის საქმე თავის თავზე აიღო და ყველას დახვრეტა გამოუტანა, ვისაც კი პროკურატურა მოითხოვა, აი ის ადამიანიც კი, როდესაც უშიშროების საქმეებს განაგებდა და მაგალითად ჩემი და ჩემი მეგობრების გამწესება გადაწყვიტა რუსეთის, ცივი რუსეთის მიმართულებით, ხმა მას უკანკალებდა. კაც, რომელსაც ხმა არ უკანკალებდა, როცა დახვრეტის განაჩენს აცხადებდა. იმიტომ რომ ესეც პატრიოტი იყო, ალბათ ამასაც ეცოდინებოდა მუხრან მაჭავარიანის ერთი ორი ლექსი და ალბათ ესეც ასეთი გულშემატკივარი იყო. პირველი ლექსები იყო უფრო ისტორიული ხასიათის. ახლა რა არის მუხრან მაჭავარიანთან? მუხრან მაჭავარიანთან არის ისტორია,
Muhran Maçavaryan'tan arayın geografiya. Muhran Maçavaryan'tan istoriya da geografiya xteba ert kronotopshi. Es aris momavlis damoukidebeli sakartvelo. Ai eseti ram arsebobs mis poeziashi მიუხედავად იმისა, რომ არსად არ არის ნათქვამი, რომ მომავალში საქართველოს დამოუკიდებელი იქნება, მაგრამ ეს ყველგან იგულისხმება. აი ამ ამ სივრცეს და ამ ადგილს და ამ დროს არჩევს ის, ესა მისი პოეზიის მთავარი მიმართულება. აქეთკენ მიდის ყველა მისი ლექსი. თუნდაც იწყებოდეს ისტორიული გვარების ჩამოთვლით ან თუნდაც იწყებოდეს საქართველოს გეოგრაფიის მიმოხილვით, აი შეხედეთ მაგალითად როგორ არის მისი პოეზია აშენებული. ანდუ ყაფარო ლიპარიტო დარნო თათანო ბაგრატოვანთა ბანოვანის ტანო ტატანო ბიჭო სესეო თოთიკანთ ქალო მელანო ვაჟას არწივო შოთას ვეფხო ტატოს მერანო ბზიფო ენგურო ალაზანო თყარო იორო აგერ ახლა ხანს არ დაწვილო გალაქტიონ. ასე იწყება ხოლმე. ასე იწყება ხოლმე, მას უყვარს ძალიან წოდებითი რუმბა. და მას უყვარს მოწოდება, ხო გითხარით, ეს ელეგია. საბრძოლო რიტმი არის აღებული. მერე წავა ქინძმა რაულო, ტიბანო, ღვინო კახურო, გამოსროლო ხევსურეთით ლექსო ხახურო, დიდო კოლხეთო, დიდო ქართლო. დიდო შამქორო, ვერ დამადუმონ, ვერ დამძალონ, თუნდაც ჩამქოლო. ვერ გააჩერებს ვერაფერი, სიტყვას გაბედულს, რთები მასხია ქვენგნით, მხოლოდ ქვენგნით რამეთუ. აი ეს არის მისი ძალიან დამახასიათებელი ლექსი, რომელშიც პირდაპირ არის ნათქვამი ვერ გამაჩერებს. და რატო ვერ გააჩერებს, ვერავინ ვერ აჩერებს სიტყვას გაბედულს. Da, რატომ? Საბჭოთა კავშირის რესურსები ბევრი ჰქონდა. Ძალიან ბევრი იცოდა გაჩერების სფეროში. Და მუხრან მაჭავარიანს რატო ვერ აჩერებს? Იმიტომ რომ მუხრან მაჭავარიანი იყო ჩაწერილი იმ თავისუფლებაში, აი პლუს ერთ თავისუფლებაში, რომელიც საქართველოს მიენიჭა ექსპერიმენტის სახით. ხო, საქართველო ცოტა უფრო თავისუფალი იყო ვიდრე თუნდაც რუსეთი და ბევრად უფრო თავისუფალი იყო ვიდრე მაგალითად უზბეკეთი და აზერბაიჯანი. მეცაც გეტყვით, ცოტათი მეტად ეს ექსპერიმენტი იყო. უცხოელები რო ჩამოდიოდნენ, ისინი ხვდებოდნენ მოსკოვში, ლენინგრადში, შეიძლება კიევში, მაგრამ აუცილებლად თბილისში. მარტო რომ გადავხედოთ ახლა 30-იანი წლებიდან რამდენიმე ყოფილა და ამ თბილისს ჰქონდა ოდნავ მეტი თავისუფლება ვიდრე სხვებს და ჩვენები ცდილობდნენ ამ თავისუფლებაში ჩატეულიყვნენ. მუხრან მაჭავარიანი ყოველთვის აჭარბებდა. რა თქმა უნდა ახლა ეს არ არის ის სიტყვები რომელსაც ვინმე აიტანდა თუნდაც რუსეთში. ახლა ვინმეს რო ეთქვა ვერავინ ვერ გამაჩერებსო მეორე დღეს გააჩერებდნენ. ახლა რუსეთი დღეს ისეთი ქვეყანაა, რომ გეოგრაფიის მასწავლებელმა თქვა ეს რუსეთი, ეს უკრაინა და 10 წელი მიუსაჯეს. ახლა გასაგებია, რომ ეს ნორმალური ქვეყანა არც არასოდეს არ ყოფილა და არც საბჭოთა კავშირი გამოირჩეოდა რამე განსაკუთრებული ამბებით, მაგრამ იყო გარკვეული დათმობები და ამ გარკვეული დათმობებით ზოგი სარგებლობდა და ზოგი ვერა. და ზოგი შიში ისეთი იყო, რომ აი დღეს რო იყვნენ, მაგალითად დღესაც ვერ გაბედავდნენ საქართველოზე ლაპარაკს, როგორც ჩვენი მთავრობა ვერ ბედავს საქართველოზე ლაპარაკს ვერასოდეს, აი რამდენი ხანია უკვე. ამ გვესმის ეს, რომ მოდი არ გავაღიზიანოთ მეზობელი. ეს არ გასაღიზიანებელი მეზობელი კი ძალიან გაღიზიანებული ყავდა მუხრან მაჭავარიანს. მაგრამ როგორც გითხარით, რაღაცნაირად ხერხდებოდა მე მგონი, იმიტომ რომ კომუნისტურ პარტიაშიც ჭარბობდნენ პატრიოტები. Ну, რა თქმა უნდა, ისინი მათი წარმოადგენა პატრიოტიზმზე ეს ნამდვილი არ არის. ადამიანი ან პატრიოტი, ან კომუნისტი, მაგრამ ოგეობნებით რაღაცნაირი ზონა შეიქმნა ისეთი, სადაც რამდენიმე პოეტმა რამდენიმე თამამი ლექსი დაწერა. უბრალოდ მუხრან მაჭავარიანი
am რამდენიმე პოეტისგან განსხვავებით მარტო თამამ ლექსებს წერდა. Ანუ სხვა არაფერს არ წერდა. Ასეთი ჩვენ აკოლია. Იყო ხალხი რომელიც რაღაცაზე წერდა მაგალითად შესანიშნავი ციკლი შექმნა ლექსების მომალებანზე გალაქტიონზე აგერ აღმართ მუხანმაც ახსენა. Იყო სახუმარო პოეზია, სალაღობო ყველაფერი, მაგრამ მუხრან მაჭავანიანი წერდა ძალიან სერიოზულად პატრიოტულ ლექსებს. Ехала миси магнус магнум опуси, ано товари лекси. Акс, როგორც ძნელია პოეზიაში რაიმეს გამოკვეთა, მაგრამ როგორც პარათაშვილს აქვს ახლა магнум опуси. ყველა ვიცით რომ ერანი მისი ყველაზე დიდი და მნიშვნელოვანი ლექსია და ერთადერთი პოემა ყველაზე მნიშვნელოვანი ტექსტია საერთოდ რაც მას დაუწერია, მაგრამ ამ კაცსაც ჰქონდა და არის ასეთი ლექსი, რომელიც როცა გამოვიდა მისი თავარი კრებული, იმას ჰქონდა სათავად იარონ. იარონი არის ასე ვთქვათ ზმნის ისეთი ფორმა, რომელმაც ძალიან ბევრი რამ თქვა. Ანუ მან თქვა, რომ არის ახალგაზრდა ხალხი, რომლებიც ივლის და რომელიც მივა. Და მივა იქ იმ ადგილას, ჩვენ ხო ვიცით, იმ დროსა და იმ სივრცეში, იმ გადაკვეთაში, რომელსაც ქვია მომავლის საქართველო, იმ ქრონოტოპში მიდის ის, ვინც მიდის და ვინც დადის და ვინც უნდა იაროს. ლექს, რომელიც ამ იარონით ტარდება, ქვია ვითარცა მტკვარი. თქვენ წინა ლექსებს შეატყობდით, რომ მას განსაკუთრებული რიტმისთვის არჩეული აქვს ძალიან მოკლე სტრიქონი. ფაქტობრივად ხუთმარცვლიანი სტრიქონით წევს ძალიან ხშირად. მზე ამოდიოდა, თვარე ჩადიოდა, მამალი ხიოდა, კვამლი ადიოდა, ვიღაცა ტიროდა, ვიღაცა ჩიოდა, ვიღაცას შიოდა, ვიღაცას ციოდა და დრო გადიოდა. დახასიათება ჩემი ეპოქის, ჩემი ახალგაზრდობის საშინელი დახასიათება, იმიტომ რომ აი მეტი მართლა არაფერი არ ხდებოდა. Ну, თუ არ იყო სტიპენდიის აღების დღე, არ იყო პრემიერა განსაკუთრებით რუსთაველის თეატრში, არ გამოვიდა ერთ-ერთი 10-დან დაახლოებით წელიწადში გამოდიოდა 10 ოდე ფილმი, ერთ-ერთი ფილმი და კიდე რა და არ თამაშობდა თბილისის დინამო. Თუ ეს დიდი ამბები არ ხდებოდა, სიცოცხლე არ იყო საერთოდ ისეთ ქვეყანაში ვიცხოვრეთ ჩვენ. ვითარცა ღვინო ქვევრიდან ხაფში, ხაპიდან დოქში, დოქიდან ჯამში, ქართული სისხლი, ქართული სული, ქართული სიტყვა, ქართული გული გადადიოდა კაციდან კაცში. გადადიოდა და მოდიოდა და მოდიოდა და მოდიოდა ვითარცა მტკვარი. აქ იქნება მერე მთელი ისტორია, რომ კლავდნენ, ხნიდნენ, სპობდნენ, ხიდდნენ, გამოიარა რუსტველის გული, თამარის გული, ვახტანგის გული, სულხანის გული და მერე მოდის ეს ნათელი სახელები. და თბილისის ფართო ქუჩებში დადის ლეილა, ლონდა, ნათია, ნანი, ელისო, ვაჟა, გიორგი, გივი და იარონ, ამინ. არა მგონია, რომ თუნდაც დიზიდენტებს, თუნდაც თავგანწირულ ადამიანებს მეტი გაეკეთებინოთ, ვიდრე ამ ერთმა პატარა უბრალო ლექსმა გააკეთა. იმიტომ რომ ამ ლექსმა თქვა რა მოხდება. მე როდესაც 1978 წელს ჟურნალში, თვითგამოცემის ჟურნალში ვიწინასწარმეტყველი, რომ 10 წელიწადში საბჭოთა კავშირი დაინგრევა მეთქი, 79-ში თქვი, რომ 10-ში დაინგრევა მეთქი, 99-ზე გავედი, ასე ვთქვათ. ვინც ეს ნახა, ამას ჩემი სახელი და გვარი არ ქონდა ხელმოწერი, დიმიტრი დადიანი აწერდა ხელს, ვინც ეს ნახა, ყველამ თქვა, რომ ვინ არის ეს დიმიტრი დადიანი, ეს იდიოტი, როგორ წარმოიდგინა, რომ 10 წელიწად, საბჭოთა კავშირში 10 წელიწადში, 10 საუკუნეში არ დაინგრევა, აი ეს მაგ გაგონილი მე. Ხოლო
მოხნა მაჭავარიანი ამ იწილოში არ იყო, როდის დაინგრევა და როდის არ დაინგრევა. Ის ამბობს, რომ უკვე დაბადებულია ის თაობა, რომელიც იქ მიდის. Აი ის რომ ამბობს, ესენი იყვნენ, აი ეს ლეილა, ეს ლონდა, ეს ნათიან, ანი, ელისო, გივი და სხვები იყვნენ, ვინც მიდიოდა იქით და ვისაც გზას ულოცავდა პოეტი თავისი ბოლო სიტყვით ამინ. Ძალიან ბევრი ამბავი არის დაკავშირებული ისტორიასთან. Მე კარგად მახსოვს ის მისი ერთი ლექცია, რომელშიც ნათქვამია, რომ პატარა საქართველო არის წარმოდგენილი როგორც პატარა ობოლი ბავშვი. აი ესეთი ლექცია არსებობს. პატარა საქართველო ობოლი ბავშვივით გამოვლელდა, გამოვლელს მუხლებზე ეხვეოდა. მიშველეთ ბატონებო, მომხედეთ უდედ მამოს. სთხოვდა ხან საფრანგეთს, ხან რუსეთს. ლექსები იციო, კითხეს საქართველოს. Patara sa katulos, patara, tval tsremnias, vicio, upasuha. Tsremlebi moitsminda, patara sa katulos, pale royalshi, chotaru stavelis, leksi, atkmevnes. Rodesac, Mukhran Machavariani, tam sa khurebuli katsi, kargi katsi, bubunakhmit. Me matsukhevda marto, ნანას თავის ქალიშვილს ჩემ მეგობარი იყო მაშინაც. გავმიგზავნიდა როგორც ეროვნული ბიბლიოთეკის დირექტორი წიგნები უნდოდა და მე უგზავნიდი წიგნებს და მე ხომ ვიცი რას ვაგზავნიდი და მუხრან მაჭავარიანი დამოუკიდებელ საქართველოში ახლა იმ საქართველოზე ფიქრობდა რომელიც მარტო დამოუკიდებელი კი არა კიდე აღავებული და კარგი უნდა იყოს. Man, ვერ შეცვალა თავისი პოეზიის ხასიათი და არც უფიქრია. Და როდესაც პოეტი არ იყო კარგად, მაგრამ კიდე უფრო ასაკოვანი 91 წლის იყო და 85 წლის პოეტის საღამო იყო თეატრში და ის იქ წავიდა და სცენაზე გამოუძახეს და ავიდა სცენაზე და როგორც ხდებოდა ხოლმე მის გამოჩენაზე და მის დანახვაზე ტაშმა რა თქმა უნდა მაშინაც იგრიალა და მან ვერ თქვა ის სიტყვა რაც უნდა ეთქვა. ის იყო პოეტი ტრიბუნი და ტრიბუნაზე ავიდა, მაგრამ ვეღარ თქვა ვერაფერი პირდაპირ იმ ტრიბუნიდან გადააბიჯა და შეაბიჯა უკტავებაში და ასე გახდა იგი დიდი დაწმინდელი. ეს არის ნიშანი იმისა, როგორი კაცი იყო, როგორი პოეტი იყო, როგორი პატრიოტი იყო მუხრან მაჭავარიანი. ხო, ზოგიერთებს ეს პატივი არ აქვს, სიკვდილი არ გვცემს ასეთ პატივს. ხო, ის მოკვდა როგორც პოეტი, ის მოკვდა როგორც მეომარი ბრძოლაში, ის ტრიბუნაზე ასული დაეცა. და ამ თვალსაზრისით არ შეიძლება, არ დაუგვირგვინოთ, ასე ვთქვათ, მას ის, რაც ყველაზე უფრო უყვარდა და არ შევახსენოთ. ეს არის ფაქტობრივად ფიცი და ფიცება, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი ყველაზე საკრალური ქართული ტექსტი. შენ სისხლო ჩემო, სადარ დაღვრილო, შენ სადარ გხვრებდა შავი ყორანი, ვინ გაგაკვიროს, რამ გაგაკვიროს, ნადიდ გორალი, ნაშამ ქორალი, შენ სისხლო ჩემო, შენი ღვაწლია, რამაც აქამდეც კი მოაღწია, ცეტი ცხოველი, ხანც და ვარძია და ისიც, რაც ვტელს წარუდაცნია, შენ სისხლო ჩემო, შენი დინება, ვეფხის ტყაოსნით ხშირად მიგძნია სიტყვა, რომელიც გეჩოთირება, ვცდილობ გაშორო, რაც შემიძლია, შენ სისხლო ჩემო, სისხლო ხმიერო, და უცხრომელო და უცნაურო საბედნიეროდ, საბედნიეროდ, ჰაი, ჰაი, რომ კიდევ ხმაურობ. ისე ჩვენ დიდარი ხალხი ვართ,
cartulebi. Ragazebi argve khirkheba. Me vtli rom mcheneblobashi mainda mais magdebi arasodes arqopiba da ars dges arevat. Tu akhla im saotsrebebs dar chortlit ras shavzguspiletchi da batumshi khteba. Magram es memgoni chven arvart. Ragatsnaevat. Es tanamedrue samqarva. Chven sheizleba soplioostvis didi fizikosi ar migvitsia. Tumtsa Teori, ați qualaferși qualda da samqaroshi pirveli chveni gaketebuli antena gaishala როგორც იცით და ასე თლათისეც კი არ არის საქმე. Მაგრამ აგერ ერთმა ჭმიანმა კაცმა მითხრა, ჩვენო ისეთი გამოყენებითი მათემატიკო გვაქვს ახლა, გემს კი არა, მე მგონი ნავს ვერ ავაშენებთ. Მოკლედ საქმე დური შეიძლება ბევრი თქვა ჩვენ. Ნუ ბევრი რამე არ გამოგვწია. Სამაგიეროდ ჩვენ ხელი მოვკიდეთ სოფლიო კულტურის და საერთოდ ადამიანური შრომის ყველაზე რთულ სფეროს. Და იქ გამოვიჩინეთ თავი ჩვენ პოეზიის ქვეყანა ვართ. Და ეს პოეზიის ქვეყანა სავსე ასე ვთქვათ მრავალი უცნაურობით იმ ხალხის წყალობით, რომელსაც თავისი ხალხის გახარება შეეძლო და თავისი ხალხის მომავლის დანახვა შეეძლო. Იმ ოპტიმისტი პოეტების წყალობით გვათქმევინებს დღესაც ამ ოქროს სიტყვებს, რომ ჰაი, ჰაი, რომ კიდევ ხმაურობთ, კიდევ შეგვიძლია. Ამას წინათ ერთი თანამედროვე ქართველის თარგმანი წავიკითხე. Რაღაცნაირად თითქოს რედაქტორი უნდა ვიყო. გაოგნებული დავრჩი, ისევ ხმაურობს ხალხო, ისევ ხმაურობს ქართული პოეტური სისხლი. Დიდი მადლობა ყურადღებისთვის.